ისე განაგდო აზრი, რომ ფული ვიღაცამ სახში წაიღო. Money. Money makes the world go round. Ოცვარიანია. წყალი 20 ლარი ჯერ არ აღეს ამ ქვეყანაში. 12 ლარი მიცეს გუშინ დაინახეთ ბიჭი ტირო და თურმე სახურავი 12 ლარად უნდა დაახუროს და. კიდე შეკილი გიო აი მაიც და მაიც გიყიდი მეთქი ოქტომბერში მეთქი აი ესე შეკილი. მარტო კომუნალურ ხარჯებს იხდის თვეში 300000 დოლარს. რა წყალი გაყვანილობა აქვს ასეთი და რა ვანებს იღებენ და რა ჯაკუზები უდგათ ეს ალბათ ახუბარდია მიცით თქვა. გაიაფდა. არ გაიაფებულა. 1715 აღარ გაიაფდა. აგერეთ ფინანსთა სამინისტრომ 3 მილიონის პრემია გასცა. 3 მილიონი მარკს არ აუღია კაპიტალის დაწერაში. რა დაწერეს ეგეთ და რა გააკეთეს? უპირველეს ყოვლისა გავიმეორებ ჩემს ხედას, გეგმას, ქალაქს და მისი თვითმმართველობის ორგანოს მერისა და რა სჭირდება და რის გაკეთებაც ვაპირებ. ვიცი რომ ამერიკიდან ჩამოიყვანოს და რაღაც რაღაცებს მოთავოს. ხომ კოალიციაში შემოვალ პარტიებს დაინტერესნენ ქალაქის ხედით? ბედი, დედა ჩემა მიგძალავ საბუთებზე ხელის მოწერავ, არაფერი მოგატყვინო. მე არ ვთვლი რომ მაინდა მაინც ხოხობთან ერთად დაბადებული ადამიანი უნდა იყოს თბილისის მერი. მე არ ვაპარაკო ვიღაცაზე კარგი თბილისელი ვარ, მაგრამ ამ ქალაქის გენში და არქიტექტონიკაში ვზივა. თავიანთი კანდიდატი შეუძლიათ თბილისის მერად კი არა, საქართველოს დედოფლად აირჩიო. ან მის საქართველოს აირჩიო. ძან ესეთი ახსავსეა ემოცია. მე ჩემს მარმე ძოდო ეს ვინ არ გწმენია თუ მეუღლესთან ცხოვრი არ ერთნაირად ცხოვრობ? მოგეთა დე გამოაკეთე. არავის საქმე არ არის ვისთან ძინავს. რა ხასიათზე გაიგზავნეს დონინა მოთ ვერ გეტყვით. მთელი ისტორია კაცობრიობის კადრას ამაზე იყო ჩამოყალიბებული, ვისთან დაიძინებდნენ ადამიანები ღამე. შემი უფლება ძილ. ხორ შემიძლია დაუდგა საწველი რუსთაველის პროსპექტზე ლაღიძის ხლების წინა და დაიძინო. მოვლენ და გამლახავენ. ნუ პლატაობ შეჩმორო. 1 2 1 2 3 4 გასვენებაში ვარ და უცენზურო სიტყვებით ლაპარაკი აქ არ შეიძლება. ვიღეცნობა, რომ მე თავისუფლად ვიმაქ თითი ცხვირთან, სწორად დავდივარ და ვარ ნორმალური. არ მივბაძავ ტონალობით იმ დეპუტატებს, ვისაც ვერ გაურჩევია. ეს პარლამენტის დარბაზია, თუ ტატამია, ტატა. სხვა ტატამზე მოხვედრი ვარ, მე მეგონა რომ სამბოში ვარჯიშობდი და ვიბრძვით ბრძოლა წესების გარეშე. მოდი ვიღებ სიტყვას, როგორც გამოდიოდნენ და მეტკიცენ და რაღაც საოცრებს და უნდა და ეს ემოციურად რაღაც გინ. ყველა ადამიანის მუშტის მოკნევის თავისუფლება თავდება იქ, სადაც იწყება ჩიორა თაქთაქიშვილის ცხვირი. ჩემი ცხვირი არ მოგწონს ბატონოებს. სასია მოუნვა რომ პრემიერ ივანიშვილი სექსუალურ უმცირესობათა უკანალებს ასე უფრთხილდება. მისი ბორდელები! ბორდელები! იმსახურებენ ფულას ქართველი ხალხისგან. ეს დაუმორჩილებლობა კი არ არის, ეს არის აღზნებულობა. გაგრძელდება ეგრეთ წოდებული შეღავათიანი აგროსექსების დაფინანსება. ნიშნელო. მე თქვენ მიყვარხართო, მაგრამ ხმა ივანიშვილს მივაციო.
მე უთხარი ქალბატონო მეთქი, ეს ცოტა უცნაური სიყვარულია, გიყვარდეს ერთი, მისცე მეორეს ხმა. წამოკარი ფეხი და ჯიბეში მქონდა ჩაყოფილი ხელი, ვერ მოასწარე ამოღება. ამით კი დავებჯინე, მაგრამ ამის ვეღარ მოასწარე და კაცკაც მერა. სახელი გაუხმეს ვინც არ მოხარჯე მოხაზოსო, ასე რომ ბრძანებ და თავი გაგიხმეს. დაღო, თავი ეჭრება ასე. ეგრეს ის თავი ეჭრება. ამამდე თავი ხალხში ძლივს ერთი ძახს დავიმაქრე. თუ იქნება მეორე ტური აგერ ბაქრაძე მოვა. Миша პრემიერობაზე ქონდა დიდი აქცენტი პრემიერად მიშა სამოაყენებს და მართმა მოგახმაროს და ძველი დაშმანდურა ეკრება. თიმეს ვიქნებ ხელებს და ორი ვიქნებ ხელებს. ეხავე დედა იყურმილებს გადადებენ ისეს და ვსა. ვინ არის დუდუ? სად არის დუდუ? აქ არის თუ გარეთ არის? კარგო ძიბა დუდუ. ეს აბა დუდუ შეგახსენეთ. ნინო მეჩხუბება, დუდუც მეჩხუბება, ესე ყველა მეჩხუბება. ქონდა საშუალება დაგვეთვალიერებინა ძალიან საინტერესო ობიექტი ორი. ერთი მიგა სპორტი, მეორე რეფორმა კონდა ჩვენ არა ბალტო ფიგაიცინი. აი ხაზი მინდა გაუსვა რომ ევროპა ხუთი ევროპარლამენტარიდან უჩა ნანეშვილი ნანოაშვილი არაფერებულია პირაფერებული არაფერებული დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დიდი მადლობა იმედია რომ თქვენ დაუფიქრდებით ამას სამსახურში. ან არის ხვენია, მეშინია. მეზობლის გოგო არ შემომეფეთოს, უადგილო ადგილზე. მე ხარ, არ მივიღებ ამ უაძობელ. არ გაგიკეთებს ხალხს ეგრე. ტელეხარო გუნჩი და არავის არ უნდა რომ ბელი წავიდეს გუნდიდან ახლა უკაცრავად ჩემსთავზე რო ესე საუბრობ მაგრამ მე მახსოვს ვიხუბრე კარგად ძალიან წარმატებულად ეს თვითონ თავსული ძალიან კრეატიულად და არავის ნაკლები არ ვიყავი იმ გუფებში ყველა ცუდია და მხოლოდ ის ერთადერთი არის თეთრი ქათქათა ფუმპულა შეუმცდარი და შეუცდენელი პოლიქრონიონ ასეთი წესია რომ ხალხი ერთმანეთს ელაპარაკება როცა ასე უნდა იყოს ასე და ხოლმე პარლამენტში ზოგადად ასე ხდება და ერთმანეთს არ უსმენენ არა უსმენენ რასაც საჭირო თქვენ რომ მოისმინონ ასეთ ფორმა არსებობს პარლამენტში და მოდი ამის შეცვლა და კარგია რამდენ რაღაცას სწავლობ ამის შეცვლა ეს ჯოჯოხეთი უნდა დაამთავროთ ჩვენ ახალ